რეკვიემი ზღაპრულ სიყვარულზე. ღმერთო, თითი შეახე ღამეს, საიდანაც მიმზერენ ტურამგლები, მშივრები და სულგაკმენდილები მსოფლიო ხალხთა ზღაპრებიდან. აქ ყველა სიუჟეტური სადენი სამუდამოდ გაწყვეტილია. დღე, რომელიც დაღამდა, აღარ გათენებულა. ცისკრის ჩაუცმელი პერანგი მოვარდისფრო ნათებით მთის ძირში ჩაქრად იგი ხანია. მხოლოდ მთვარე, ცის ღიად დარჩენილი თვალის გუგა დროის იქით დაცურავს და ხედავს შეყვარებულ ქალწულებს, რომელთაც დაბერებული ატლასის კაბებიდან ამაოების ფოჩები მოუჩანთ. მათი რაინდები ზღაპრის იქითა მხარეს გადასულან და ოჯახებს მოჰკიდებიან. თავიანთი სახლების საკვამურებიდან კი ფიქრისფერი ბოლი ამოდის, როგორც მინიშნება ზღაპრულ სიყვარულზე.